მოგესალმებით ხელოსანი მამაშვილი, დღე მეოთხე. ეხლა გაჩვენებთ მე რა სამუშაოები შევასრულეთ დღეს და რემონტის რა ეტაპზე ვართ. წავედით. აი ეს დარჩენილი შოვები ამოვავსეთ პირველ რიგში. აი ესეც ჩავასხით აქ, დარჩენილი რაც იყო. შემდეგ უკვე დაესხა ამ ოთახში სტიაჟკა. ასევე დაესხა აქითაც. ესეთი მდგომარეობა ამ ეტაპზე ვართ, აი აქაც და აი ამ ადგილებშიც მოეწყო ეგრეთ წოდებული ბეტონის მაიაკები, იმიტომ რომ აქ ტრუბა კვადრატის მაიაკები რო დაგვეყენებია, სიმაღლეში აიწევდა და შესაბამისად სწორი ეტაპი აღარ გამოვიტოდა. რას იტყვით აბა, როგორი შედეგია დღეისთვის? თხოვნა მაქვს დაალაიქოთ ეს ვიდეო, დაწეროთ კომენტარებში თქვენი აზრი, ასევე გამოიწეროთ ჩვენი სოციალური ქსელები. წარმატებები ყველას თქვენ საქმეში, დროებით.